გილოცავ ავტომობილის შეძენას. შენი მოგზაურობა ტოიოტასთან ერთად იწყება. Радган автомобильс официальный дилер там кидулоб специальный садазгово продукт Toyota Cascos ктавазоб. Кетили игос шени мобрзареба Toyota соджахши. Мевар шени мегзури Toyota Cascos самкароше. Садацарунда цахвиде мевизрунеб шензе 24 шунзе. Чемтан шени усаптхоеба да дацва пирвели приоритетия. Ици рас гулисхмобс Toyota Casco. Toyota Casco არის Toyota-სა და პარტნიორის სადაზღვევო კომპანიების მიერ შექმნილი ერთობლივი სადაზღვევო პროდუქტი. ჩვეულებრივი დაზღვევისგან განსხვავებით, ნამდვილად შეგიძლია მშვიდად იყო, რადგან ავტომობილი ყოველთვის შეკეთდება Toyota-ს ავტორიზებულ ცენტრებში. Toyota Center Თბილისში, Toyota Center Tegeta-სა და Toyota Center Batum-ში. დამატებით, საჩუქრად გადმოგეცემა მესამე პირისადმი პასუხისმგებლობის დაზღვევა. მეცაც გეტყვი. Шен ასევე შეგიძლია ისარგებლო 24 საათიანი ავტოასისტანსის მომსახურებით. Toyota Casco-ს დახმარებით ყველა დაბრკოლება მხოლოდ ხანმოკლე პაუზაა. Შენი მოგზაურობა გრძელდება უსაფრთხოდ და შეუფერხებლად. Toyota Casco. იმგზავრებ შვიდად.